შენი ხედი ჩემს ვიდეოზე, შენი ტელეფონით და წაიკითხე კომენტარები. ვითომ რა მაფია არის ეს? არ გინდა? არ გაინტერესებს შენ ცოლს რას უწერე? იქი ვინმე სიყვარულს მიხსნის? ოდა მაგას უარ მინდა გადავაწყდა რა გოთაში. ესე იგი გაუგებრობას უარ ქონდეს რა? ხალებს ხუჭავ. გაუგებრობას უარ ქონდეს რა? ახო, პრინციპში კარგი. მაგრამ რა ვიცი, მაინც მინდოდა რომ შენ წაგეკითხა და კომენტარები გაიკეთებინა. დავაკომენტო. მე წავიკითხო, აბა? დავაკომენტო. თუ გინდა მე წავიკითხო. შენ ვერ გავიგე ისე. ისე რა მაინტერესებს? შენ შედი ხარ ვაფშე ჩემს კომენტარებში კითხულობ როდეს მე? ჩემს ვიდეოებს ნახულობ? ვიდეოებს? მაგრამ კომენტარებს არ ნახულობ? იქ სად არის არ ვიცი. აი მე ესე იგი ყველანაირად ისე იგი ხომბობენ აპოლიტიკური. შენ ხარ აიუთუბერი ადამიანი. აიუთუბი ადამიანი ეს. არა, იქ ფეისბუქზე ხო ჩანს ეგრევე და. ხო, ფეისბუქზე ეგრევე ჩანს. YouTube-ში საწალებელია ხა და ხარ და ის საწალებას. არ კითხულობს კომენტარებს, ხედავთ? აი ხა ნახავეთი. აბა ერთი ნახე. აი შეიძლება ჩავაქტო ხო რა მეკითხება, აბა ნახე. კადრი. განიკი. იქლანცეთ განს. მე არ დაფარე. მე დაფარე. შევიცვალეთ ადგილი. ნაძისხე? ხო, ნაძისხე. ამ უთხარი რომ შენ უკვე ნაძისხე. ჩვენს უკვე ნაძისხეა, მეგობრებო. აი. რა ვიცი, სხვა დროს უფრო კარგ ლოკაციას მოვძებნი, ისე რომ დავჭდე რომ ნაძისხეც გამოჩდეს. აუ, შენ ახლა ყოველ ვიდეოში ეწევი. ზოგადად ვეწევი ახლა და. ძალიან რაღაცნაირია. მაშინ ნაპას რო გააკეთე მაგ დროს ამოვიჭრე. ძალიან რეალურია. ვითომ არ ეწევი? ძალიან რეალურია. ხო. ისე მაგდა გადაცემები ხო არის ძალიან ხმა ისმის მარტო. ხო, აი ისო არის. პროლის ბუსო იგივენ ხოლმე. და ხმა. ხო. აა, და შენ გინდა ეგ? რა სადროდის? ხმა ბატონო ხმა როდაკი. ხო. ეგ ერთი. მერე მეორე კიდე ახლა ახალი შოუ რო გააკეთეს. სადიყოიგა? ხო, რაღაც ახალი შოუ არის. ინტერნეტებიდან ბიჭო მიყავს, რა ქვია და მოგწყა სახელი მომი. მიკალომიძე? მიკალომიძე, ხო. ხო, რაღაც ახალი შოუ არის. ანდა სხვა ხმა არის. ხო. და შენც გინდა ხმა? იზის ეწევა ჩეულები, ვა ტელევიზორს უკვე და ლაპარაკობს. შეიძლება ტროსი კიძის. ხო. დისკომფორტი არის. დიواز, ვერავე, გაწოლილი. წამოწოლილი. თან მიყავს შოუ. და შენც ესე გინდა? ტელეფონში არ თამაშობ, და რაღაცა ზაგეთებს, რა და походу, походу. Хо, მაგრამ აი ისე. ტეხა გავარდე. кайра. აა, და გავაკეთე, ой, დავდე. ხათა შორის, უი, დაგვაიწყარე ხნა გავაკეთებინე, შენი ტელეფონი იფიჩა. ჩემი დამჯდარია, შენი უნდაა. ხათა შორის დამიწერეს, რომ მოაწვალებ ქმარსო დაანებე თავი. ვინ იყო ეგ? მადლიანი ადამიანი, დამანახე ერთი. ანიტა, მაგიკითხავთ. მადლმოსხმული ადამიანი. ანიტა იყო. ანიტამ დამიწერა, რომ დაანებეო თავიო ნუაწალებო ქმარსო. ჩართე შენი აიფონი. არ არის მეთქი დამჯდარია, კაცო. ნუ ხელა 100 კილო ენიკას, გადაჯიქი, გადმაჭი. სიგარეტი დადე. წალება მაგარი ამისთვის. აი, სატარი, სატარი, სანდო შეიძლება. YouTube მერე შევედი, მე რა გავაკეთე. წალება იცით როდის იქნება? ჩემ ვიდეოებს რა დაუმონტაჟე მიყოლე. აი მე რა იქნება წალება. ტაისონის ჩხუბი უნდა. აა, ხა ტაისონის ჩხუბს არ უყურო რა, ჩემ ვიდეოზე შედი. ჩემ ვიდეოზე შედი და კომენტარები რო წერია, დააჭირე იქ. წერია კომენტარებში. აკაც რეკლამები არის რა. ხო და უყურე რეკლამას ბოლომდე.
გამარჯობა, მე რასაც დავაჭირო? ეხლა უნდა დაჭირო აი აქ. მე წავდით, ხო? მე კოფეს დავდე. კაი, მაშინ მე წავდით, ხო? თამრო წერს, თამრო ჩემი მეგობარია. ესეც იუთუბერია. და მოკლედ ხშირად წერს ხოლმე კომენტარებს. რასაპარლები ხართ, ლაშას იდეა ყოველდღიური დილის ვლოგები ძალიან კარგი. მადლობთ გენაცვალე, მადლობთ. აი დააფას ადამიანმა. სამი დღე გიხოცები რომ აღნიშნავთ კი. ხო. მაინც ხედავ და გიფასდა. არის კარგი, სიკეთე არის კარგი. ეკა გაჩეჩილაძე წერს იდეის ავტორად ლაშას ვერ წარმოვიდგენდიო, საყვარლებო. და როგორ გიჭირავს თავი, რომ ხალხი ვერც კი წარმოიდგენს, რომ შენ თურმე რაღაცას ფიქრობს საერთოდ ჩემ ვლოგებზე. ეხლა მე კარგად უნდა გავიგოთ ცუდად. რატო, კარგად. რატო? იდეის ავტორად ლაშას ვერ წარმოვიდგენდიო. ახლა რატო ვერ წარმოვიდგენდა, იცი, რომ რომ მაკუთხით ფიქრობდი, ეგ ვერ წარმოვიდგენდი თუ საერთოდ რო ფიქრობდი? არა. ეს უბრალოდ. ხო, ანუ რომ შენ მაგდენი დრო გაქვს, რომ მაგაზე ფიქრობ. დიანა რუსია, ლაშიკო და გულიდები წერა. იცნობ? დიანა. იცნობ? მარტო ლაშიკოს რატო დავწერა? მანდე ხო სახელებით არ არის და გვარებით. არ ამგონია რომ იცნობდა. შეიძლება. ხო, ну შეიძლება ჩემი გამოწერია უბრალოდ. დიახ, ბატონო. ხო. სალომე ადელაძე, სალომე ადელაძე არის ჩემი ჯგუფელი, მოიკითხა სალოს. სხვა როლზე დამტკიცებულიო და სიცილები ძალიან კარგები ხართ ეკაო. თავა როლში იკეთავა. ეს მეორე სამსახურია. დილის დაწყება შენი ვიდეოს გარეშე ვეღარ წარმომიდგენია. ერთ ესეთ ვიდეოში მოგვიყევით შენი და ლაშას გაცნობის ისტორიო. ძველი ისტორია, მაგისტრისაც მოვიცნე. ხო, ეგ თალკე ვიდეოს თემა იქნება. ალბათ, ეხლა ერთ ვიდეოს თალკე მაინც იმსახურებს. ხო, იმსახურებს ნამდვილად და აუცილებლად მოგიყვებით ჩვენი გაცნობის ამბავს. დედამთილს როგორ მიმართა? ძალიან საყვარელი ოჯახი ყავსო, თამო ჯელაძე. ხო, წინა მესიჯის ავტორი თამო იყო თუ არა? ჯელაძე რაჭველი. ხო, თამო ჯელაძე რაჭველი? რაჭველი ხარ თამო? მიყვარს რაჭველები ყველა. დაწერე. ხო, დედამთილს მიმართა დედათი. ვერს ალბათ გავკვირდება. ვერს ალბათ გავკვირდება, მაგრამ კი, ესე თავიდან ესე ჩამოყალიბდა ჩვენი ურთიერთობა, რომ დედათი მიმართა და ისიც დეს მეუბნება ხოლმე. ასე რომ ძალიან ცეთი თბილი ურთიერთობა გვაქვს მე და ჩემს დედამთილს. და აი ის კომენტარი, რომელიც გითხარი სპოილერი ანიტასგან. ნუ შეაწუხე ქმარი, კარგებო, კარგს შვებით ახლა პოლიტიკაზე, კარგს შვებით ახლა პოლიტიკაზე ვიშალოთ კიდე ნერვებიო. ეგო სახალხო სამზადის რატომ არიღებ ხოლმეო? აბა შენო ღმერთმა, ეს ერთი მადლიანი გოგო, რომელიც ჩემ ხარეს დადგა. ხო. მართალია. სახალხო სამზადის გადავიღებს. არა, მართალია, ხო, ხო. მართალია. კარგ შობით პოლიტიკაზე არიღებ მაგას. იო, მაგას ხო პრეტექსტიც კონდა. კომენტარს შეწუხებაზე გაჩუმებული ვარ. კომენტარს არ გავაკეთე. და სახალხო სამზადის არა, შეწუხებია, სახალიზოც არის, ერთად ვარ. ჩემთვის ცოტა უცხო ის გარემო არის. ხო, სინამდვილეში არ წუხდება. ვაი, მე ხა კამერა გაგვეთიშება. გაცხელდა, პირიგრილეს. კამერაც კი გაცხელდა. ხო, კამერასაც ვაწუხებ, ხო ხედავთ? საწყალში ჩემი კამერა. ხო, და რაღაც ახალია ხო შენთვის, მაგრამ სახალისოა. რაღაცა ცვლილება არის ცხოვრებაში. Ну ხო. Ну ხო. ხო. მოკლედ, ახალწელს სად გავატარებ, ჯერ ზუსტად არ ვიცით, ამიტომ სამზადისიც ცოტა ისეთია. ბუნდოვანი. მაგრამ გზადაგზა შეგატყობინებთ ყველაფერს. ვაგრძელებთ ჩვენმა კამერამ ცოტა. მოითქვა სული. სოფო შუბითიძე, საყვარელი წყვილიო. მადლობა სოფო. სოფო ხშირად მიკომენტარებს ხოლმე.
დილის დაწყება შენი ეს თქვი მგონი თამო. Ну, а гулебиц да гуцерес, бევრი, დრისფაც დიდი მადლობა. А гулина гвенетадзе, ჩარტის ღილაკის და მოიცა, ჩარტის ღილაკის და იმერთი ღილაკის ერთდროულად დაჭერით იღებს სკრინშოტსო. ჩარტვის და კიდე ერთი რომელი? აი თავარი, რომელიც აქვს. აი. მადლობა გულინა. რა მარტივია. დიდი მადლობა, ჩემო კარგო. მადლობთ, მადლობთ. და კიდე და კიდე. ნელა რაღაცებზე ზვისტავ. ხო, ხედავ, როგორი სასარგებლოა YouTube-ი. თეა მათიაშვილი, ყოველ დღე ველოდები საყვარელო მიხარია, გელოდები საყვარელო მიხარია, რომ უნდა ვუყურო შენს ვიდეოს, მიყვარხარ ძალიანო. მადლობა დიდი თეა. უსაყვარლესი ოჯახი. თამუნა მალაყმაძე, სასიამოვნოა თქვენი მოსმენა. უსაყვარლესი და ულამაზესი. მინახე რა კეთილი კომენტარებია, ყოველ კეთილი ადამიანია. თამუნა ძალიან კეთილია, სხვათაშორის, აი ყველა ვიდეოზე მიწერს ხოლმე ძალიან მაგარ. ხარა ზოგადად, ხო ზოგი ყოველ ვიდეოს წერს ხოლმე რა. არა, იცი რა, რაზე რა არის კიდე რომ შეიძლება დაუწერო ადამიანს, მაგრამ კორექტულად, ხო? რაღაც შეიძლება არ მოგეწონოს და რაღაც შენიშნოსავით. მისი ალბათ კორექტულად, რაღაცნაირად, ხო? შეიძლება მიუდგე, რომ არ ეწინოს. და მეორე რომ რაღაცა ესე ხანიგურად. ხამსტო, ხო, ესე დაუწერო რა არის ეს რაღაცა, ესე არ მოეწონება ხარა თქო და ავტორს და ეგრევე მიგაშლის იქვე. და თუ კორექტულად მისწერ, შეიძლება გაითვალისწინოს კიდეც და რჩევისთვის მადლობაც გიკითხრას. ასე რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ფორმას. მორალი. მორალი. ეს იყო მორალი ამ ვიდეოში. რომელი iPhone-ი აქვს გააჩნიაო, ან კნოპკას და საიდან ცრთავს ტელეფონს იმას დააწეს, ან ხმის დაწევის ღილაკს და გამორთოს თუ ორივეს ერთდროულად ოღონდო. ხო, ну, ლაშას აქვს, მე მგონი ეს 6-ი გაქო, ეს 6-ი. ვაი მე ნატალი წადი, წადი, წადი. მე მგონი ეს 6-ი აქვს გონი ლაშას. ესი რა ხქია? 6-ი, ესი. ხო, ესე ხქია, ეს 6-ი, ხო. როცელია საბინო? არა, მე ისე ვიცი. შენ უფრო არ მომდევდა. მე ხო აქ ძალიან კარგ რაღაცებს გვიწერენ, ძალიან დიდი მადლობა ყველას. საყვარლები ხართო და ასე შემდეგ. და ხო სკრინშოტსაც. სკრინშოტსაც. კიდე მოგწერა, მოგწერა ხო ინსტრუქციები, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა. კარგი, მაშინ მოდი ეს ჰეითერების თემა განვავრცოთ ცოტა. ჰეითერები. ხოლო შემთხვევით არის ჰეითერი რა არის? ხავ. ისიც იცი. ხო, ჰეითერის ჰეითერი, ანუ როგორ ესე იგი, რომ ეძიზღება ბლოგერები. ეძიზღებლები. ეძიზღებლები ხო, არა, ცუდ რაღაცებს რო უწერენ მოკლედ. ის სახელზე თქვა და ცუდი ხალხი. რო ვერიტანენ რა. ეძიზღებლები. ეძიზღებლები. რო ვერიტანენ და მოკლედ ცუდ რაღაცებს წერენ, ხან შენიშნებს წერენ, ხან გას გავხარდა ეგეთი რაღაცეები, ხან გამცინავ რაღაცებს წერენ. აი მაგაზე ვიძახული წერენ, ეგ არის ბოროტება. როცა შეიძლება რაღაც თქვა სწორად და მართებულად ამბობს ეს ადამიანს, ეს კიდევ ეს ბოროტება. მაგის გულისთვის მართლა შეიძლება მოიცალოს ადამიანმა და რაღაცა ნახოს და გაგბერდეს. ხო, მაგრამ ესე ვერ ნახავ ხო ამდენი იმდენი არის უკვე ინტერნეტში ვერ. არა, როგორ ვერ ნახავ, როგორ გეცალოს მაგისთვის. ეს მოწადინებული უნდა იყოს მაგისთვის და როგორ ვერ ნახავ. ხო, მაგრამ უბრალოდ არა, იცი რა, რა მაინტერესებს. აბა, აბა მითხარი. უფასო შენ უნდა მკითხო ხა მაგაზე როგორ და რა როგორ ვაკეთებ ხოლმე და მე ესე კიდე წერენ შენ თუ დააცებს არა მე ფოტოშოპს ძალიან იშვიათად წერენ ცუდ რაღაცებს რა მაგალითად არ ვიცი რატომ ბევრს ბევრ ბლოგერს ვიცი რომ ძალიან ბევრი ჰეითერი ყავს მაგრამ ალბათ არ ვარ ჯერ პოპულარული ამიტომ არ მყავს მე საბედნიეროდ ნელ გაიზდება მაგათი რიცხვი ხო ნელა გაიზდება ალბათ არა ზოგადად ესეც აქვს ვაკეთებ მაგას კი უნდა იყოს გაზრდებული უნდა ქონდეს მაგრამ მაინც საწყენია იცი არა საწყენო თვითონ ვაფშე მაგათი არსებობა მაი რატო არსებობს ეგეთი ხალხი მაგას რატომ უნდა იყოს იმაზე მოწადინებული რომ ვიღაცას რაღაც აწყენიო არიან ძალიან ბევრი მაგრამ მე უყურებ როგორ ეხლა გეტყვით
გაჩნია ხასიათ. ხანდახან როცა მომივა რაღაც ისეთი მესიჯი, არაკორექტული და უზრდელური, ნუ ხეშური, მაშინ მივაშლი ხოლმე, წავშლი ხოლმე და ბლოკავ ესეთ ადამიანებს. მაგრამ ზოგჯერ რაღაცნაირ ხასიათზე ვარ, რომ მინდა ვიღაცაზე რაღაცა, როგორ თქვა, აი, მეცადე გადმოვანთხიო ჩემი რაღაცა ცუდი დღემეც. Da, aha, ca cras. Sper plinga cită, ragața nitot moțeră. Mere be ce mi zia, rom, ragața mcoahet upasho, da mere armoscont xome, da mere șlian tavis comentarii. E kidi sva fenomenia, svate șoris, saitot ver wikep, tu adamians ragața suțer da cud ragața suțer, e segi boroti khar da iqavi, ra mashi bolomde boroti, ragaț șli mere. Da zaman bevri aiget, ragaț suț da gițers, mere șen upasuxeb, da mere tsashlis vitu marts qopila da vitu marts da uzeri. Ეგეთ ამ წვერი არიან. Ა და ძალიან ცივი ხალხი არის, რეალურად არ შეიძლება ერთი. Ა კიდე რა მოიცადემ? Არა, თუ რა უყურებ რაღაცას, ხო? თან არჩევა ხო გაძალებს ვიღაცა რა? შენ თვითონ გადაწყვიტე რომ უყურო. ნახე რომ თავიდან უყურებ ერთი წუთი, ორი წუთი და არ მოგწონს. ხო, გამორთე რა. გავანები რა თავი ძალა, აი. არ ვიცი. მაინც და მაინც ბოლომდე უნდა ჩემ მე დაიწყო რა 20 წუთი დამაკარგინე რა ამის ყოველ. აი ხა გუშინ მომივიდა, სათავეში თუ გუშინ წინ მესიჯი რა არიო ეს ყავა და ყავა და ყავაო ამოვიდა ყოლშიო ისო სხვა რამე გადაიდა. ერთფეროვნება რა არის თავიცი რა. ხო. Ხოდა, ნუ მე იქნება არა გვაქვს ბატონო ჩაი და რაც გვაქვს იმოსო. არა, მე შევატა ფოცადმე თუ რა ხმარ. არა, მე ცუდად მახარ მიმი. ა, ხო, და თან დამიწერე რომ ისო. არა დაო ძალიან მომწონხარო რა და მე დავწერე რომ ყოველას თავის ნაკლია. არა, რაღაცა დავწერე რომ მეთქი, ხო ეს ყოველდღიურად არის თქო, მაგრამ სხვა ვლოგებიც იქნება თქო სხვა თემებზე და შენ ესენი გამოტოვე თქო და იმას დაელოდე თქო. Da, ესეთი ვლოგები მეთქი ძალიან ბუნებრივია და ხან ჟმური იქნება თქო, ხან ესეთი მხიარული დილა თქო ჩემი და აი, მე რაღაცა დამი, მე ვერც ნახე, გვიან ნახე და თურმე წაუშლია და როცა წაშლის ბოლომდე უკვე აღარ მაჩვენებს ესემს და ესე წერა რომ რამ გაგაღიზიანაო თუ რაღაცა წაშალა. Და მოკლედ ანუ ცუდად მიიღო ჩემი კომენტარი, რატომღაც ეგონა რომ მე ვეჩხუბე თუ რა ვქენი, არის არა და ძალიან ჩვეულებრივ დაუწერე რომ მეთქი გამოტოვე თქო პროსტა ბანალურად. Logikurat gamatave tu ar mogtsos es dinis vlogi da charte rotsa mogtsos satauri rotsa mogtsos tema ხა რომ მიწერია დილის ვლოგი, იასია რომ დილაზე იქნება და ყავაზე იქნება, ხო? ხო, არ არის ჩაი ხო, უჯო. ჩაი არ აგვაქვს რა. რაღაც ხოლმე დავლია დილით. ასე რომ, ისე ხო ინტონაცია ძალიან ის არის, ხანდახან ვერ ვუგებთ ერთმანეთს, ეგეც ხო არის. კი, აი ეს შემთხვევა რა, ჩვენ განიხილეთ, შეიძლება იმას პროსტა ისე გითხრა, აი რამდენი. არა, მე უთხარი ისე და იმას ეგონა რომ მე რაღაცა. იმანაც შეიძლება ისე გითხრა. ხო, იმანაც შეიძლება რაღაც ხანია. აა, ხო, რაღაც სხვა თემა, ახალი რაღაც სიახლე უნდა ადამიანს. ხო, რაღაც თავი და მიცი რაღაც სიუხეში არ უნდა იყოს და სიუზდელე და თუთუცო. მაგრამ უბრალოდ აი რაღაცა ხანდახან არის რომ ისი დაიგიო ფრაზა შეიძლება ცუდად რაღაცნაირად უთხრა ესე. სხვა ინტონაციით, ეს სხვანაირად გაიგოს, შეიძლება სხვა ინტონაციით. მაგრამ საქმეში ერთობა ხომ იუმორი. ამ შეიძლება ადამიანს რაღაც შენიშნავიცე იუმორში, რასაც შეგულებრივად მიიღებს და შეიძლება და ასე იუმორი. და ლაითად უფრო იუმორის გარეშე და საწკენი გახდეს. ხო, მეც ეგრევე ვცდილობ ხოლმე იუმორით უპასუხო, ხანდახან პირდაპირ ვშლი ცუდ კომენტარებს და რა ვიცი, ზოგ სხვათა შორის ძალიან ხშირად იგნორიც გამიკეთებია. ანუ არა დავინახე, მომივიდა და გავატარე. უარესია? ბატონო. მე ფიზიენდებიან ხოლმე ერთ რაღაცას. ყოველ დღე რა არ მოგცი. ეგ ცუდი პონტია. ხო, ნუ არ. ბატონო, კარგად გამოლანც ხოლმე, თვითონ დაიშენეს. აი ნახა და ენერგიით. ხო გაუწარე ხასიათი. ენერგიით აიცება. ხო გაუწარე ხასიათი. აი ესე, იფი, რამდენი გუწერია. და მე რეიტყეს დღემ. სარგებლიერა ჩაი არა მისია ვიფანინ. ხო, აი არის ხოლმე. ხო, არა, მეც არ მიძულა, მაგრამ რა. არის ხოლმე ეგეთი ხალხი და ეხა ხშირად ხდება ხოლმე სოციალურ ქსელში რაღაც ისეთ კომენტარს დააფერტყებენ ხოლმე, რა როცი რაღაც.
რატომ ტერს უარ უსულები კიდე რაღაცეებს წერე. ეს ხათი შორის შენი ნაცნობები არ ისა. იი, ამბოლოს დროს თუ შევამჩნიე რომ ხო რაღაც პოლიტიკური განცხადებების ქვემოთ ისეთი კომენტარი თქვენ ამბობთ. ჩემ მეგობრებში, ხო, მეგობრებში ესეთი ადამიანი რომ ცხოვრებაში ვერ წარმოვიდგენ რა მე ეგეთი თქვას ვინმეს და უცებ რაღაც პოლიტიკურ სტატუსზე შედაპა. შეიძლება შეასრულო ეს ჩემ მეგობარი. ძალიან მიკვირსო. რა როგორი ხალხი ძალიან გადაერთო ამ კომენტარების წერას. პოლიტიკაზე ხშირად არის ხოლმე, მაგრამ ხა ესე ანუ აღარ ერიდებათ, ადრე იყო რომ მაგალითად დაფარული ის აქვს რა შენიღბული აკაუნთი და არ ჩანს რაღაცა უწერია ჯონ სმით მაგალითად და რაღაცა ცხოველის ფოტო უდევს და ვისაც უნდა რასაც უნდა უწერს, მაგრამ ხა ჩაულობა უწერია. აუ მაგას ხო მიზანი მართულად აკეთებს. წერს არეშინიო. მაგას ხო მიზანი მართულად აკეთებს. არა, თავი რა, მანდ რომ მაგას აკეთებს მიზანი მართულად და სპეციალურად არეგისტრირებს ისეთ აკაუნტს. ეგ არა, ხო და არა, ეგ ხო, ეგ რა ვერ გაიგო ვინ არის? გასაგებია. და რატო აკეთებს ამ ყველაფერს? რომ დაждდეს მე და კომენტარი წეროს თან ცუდი. ხო. არა, ეგ გასაგებია. მე არა, თავიდანაა გათრევი, ამ ცუდი რაღაცეი უნდა წეროს და მაგას აკეთებს. ანუ ტიპი მუშაობს მაგას და ჩეულები. ხო, მაგრამ მე სხვა რამეს გეუბნები. მე გეუბნები რომ ეხლა უკვე ანუ იმათაც აღარ ერიდება თვითონ თავის ნამდვილი სახელი და გვარი უწერია და რომ შეხვიდე პროფილზე ჩაოლებია თავის ფოტოები, საოჯახო ფოტოები, ყველაფერი უდევს, მაგრამ მაინც რაღაც შეიძლება დაწეროს ცუდი კომენტარი, ვინმეს დაუწეროს თავს სრულიად უცხო ადამიანს. შეიძლება გააკრიტიკო ადამიანს, თუ ლოგიკას მოკლებული არ არის, ყველას თავისაზე ეგ და რაღაცა თქვა მარა. ხო, გეუბნები ცუდი არ უნდა იყოს რა და უძდელობა თუცობა არ უნდა იყოს რა. ხო და მოკეთე ხა ძალიან უკვე ყველა ყველა მიეჩვია ამ კომენტარებს და ზოგმა უკვე ზღარი აღარ იცის და ეგ არის ცუდი რა. რა უნდა დაწეროს და რა არა. უკვე გონიათ რომ რა ხან ინტერნეტია, ყველაფერი შეიძლება და რა ხან შენ ვიდეოს დებ, ესე იგი უფლება აქვს რომ ყველაფერი თავზე დაგაფაროს. No. ხო არა, ჩემ შემთხვევაში მე ეგრევე ბლოკავ. ან ეცით რა, აი კომენტარსაც გააჩნია რა. ხანდახან რაღაც ძალიან უაზრობა, რაღაც დებილობა შემისწორა და ნუ მოიცა რა, გავატარე ფარც მიმოქცე ყურადღებას. ხანდახან რაღაც ისე დამიწერა, რომ არ მსიამოვნებს და ეგრევე წავშლიდა. თუ რაღაც ძალიან ცუდი დამიწერა, მაშინ ბლოკავ. ანუ ზოგს ვაძლევ მაინც შანსს რა. ხათაშორის სამაციანთაც ერთმა დამიწერა რაღაცა. ხო, ცუდი არ მომეწონა და წავშალე და არ დაბლოკე და მეორედ კიდევ უცებ კარგი დამიწერა მე. ხო, და ვითომ ის არ ყოფილა მაშინ რო ისწინე, მაგრამ მე ყველაფერი მახსოვს. აძინაძი. ხო, ასე რომ აი ესეთი ამბებია, მეგობრებო. აა, იცით რა მინდა გთხოვოთ, აუცილებლად დამიწერეთ ამბები, ან თემები. აა, რა თემებზე გინდათ რომ მედალშონ ვილაპარაკოთ, ვიჭორაოთ, ან რა ამბებზე გავაკეთოთ ჩვენი კომენტარი. ხა საინტერესო იქნება. და ჩვენც ნელ-ნელა მოგაწვდით აი ესეთ სახალისო ვიდეოებს. არ ვიცი ხა დღემდე ვიდეო რამდენად სახალისო იყო ჰეითერებს. მაგრამ მაინც იმედია რომ ისეთი არაფერი არისო და კარგად გაიყვანთ დროს ყავაოსთან ერთად და ჩვენთან ერთად და აუცილებლად მოგვაწოდეთ იდეები. თემები, რა თემებზე გაინტერესებთ საერთოდ? რა თემები გაინტერესებთ და რა ამბებზე გინდათ რომ გავაკეთოთ ჩვენ? კითხები არ შეიძლება მარტო თემები რო წაწოს ხო? როგორ კითხები? აი, რაღაც კითხვა დასვას, რაღაც არ გითხსა რა. ხო, შეგიძლიათ კითხვებიც დაგვიშოთ და აუცილებლად აი ესე კომენტარებიდან გიპასუხოთ. კომუნიკაცია. როგორ კომენტარებიდან კი არა, უფრო სწორად წავიკითხავთ ვიდეოში თქვენს კომენტარებს და თან გიპასუხებთ კითხვებზე, რაც ძალიან საინტერესო იქნება. ხო, მეგრე უფრო მარტივი იქნება კომუნიკაცია. გიკითხები, იმპასუხო, გიკითხები, იმპასუხო, მარტივია რა. ჩემთვის ყველა შემთხვევაში მარტივია. ხო, მაშინ ეგრე გავაკეთოთ, კითხვებზე გიპასუხებთ, დაგვიწერეთ თქვენი კითხვები და შემდეგ ვიდეოში იქნება კითხვებზე პასუხი. ეხლა ყველას დაგემშვიდობებით. დიდი მადლობა რომ გეყურებდით. კაცნით მომავალ ვიდეომდე. ეს ჩემი ისარი ფრაზა. მადლობა კარგი კომენტარებისთვის. კაცნით მომავალ ვიდეომდე. ნახვამდის. ხვალამდე. ანუ დილის ვლოგი იქნება უეჭველი და აი ეს მედალაშიკოს ვლოგიც იმედია რომ ხშირად იქნება ხოლმე. გაჩერეთ თქვენ როგორ რეაქტიურებთ. კარგად.